თემა შესწავლილი მაქვს თავიდან ბოლომდე და აბსოლუტურად ვიცი ყველა დეტალი. არანაირი პრობლემა ანას ბაღს არ ექნება და ჩემი მეორობის პირობებში არც ერთ სკვერს, არც ერთ პარკს არ შეექნება არანაირი პრობლემა. ეს არის თითიდან გამოწვეული თემა. ეგ კონკრეტულ ადამიანებს არ ვიცი რა სურვილი აქვს, წვანე სივრცეს, ანას ბაღს არანაირი საფრთხე და პრობლემა არ იმუქრება. პირიქით დამატებითი მოცულობა გამოვართვით ჩვენ ინვესტორს მიწის ნაკვეთისა, რომ მიემატოს ანას ბაღს და გარდა ამისა დედაქალაქის მერიამ მზად არის ანა ბაღის რეაბილიტაცია განახორციელოს და ის იქნება ერთ-ერთი საუკეთესო მწვანე სივრცე იმ კონკრეტულ არეალში.